გაზაფხული დადგა და მოდით დღეს ჩვენს თანამშრომლებს მივულოცოთ გაზაფხულის დღესასწაულები. კომპანია ავერსი გაზაფხულის დადგომასთან ერთად ტრადიციულად ყოველ წელს თავის ქალბატონებს ულოცავს გაზაფხულის დღესასწაულებს. წელსაც გილოცავთ ქალბატონებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და სულიერ სიმშვიდეს. საოცარი მაყურებელი იყო, საოცარი, იყო ისეთი ერთიანობა, ისეთი სითბო, ისეთი პოზიტიური ენერგიით დამუხტო, რომ ნიდვერ ერთიანი დარბაზი იყო. ესე მეგონა ერთ ადამიანს ვესაუბრებოდ, ეს ანთებული თვალები, სიყვარულით გაბრწყინებული ჟესტიკულაცია, სხეულის ენა, ნუ არ ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი ესეთი ადამიანები ყავს და ასეთი ადამიანები ემსახურებიან ჯანმრთელობის საქმეს. დილა დავიწყეთ საჩუქრების გადაცემით, შემდეგ საღამოს გვქონდა სამოტივაციო ტრენინგი, რომელსაც უძღვებოდა ტრენერი ლალი ბადრიძე და ამავე ღონისძიებაზე ჩვენ დავაჯილდოვეთ პროექტის იდეიდან ცვლილებამდე გამარჯვებულები და შესაბამისად გადავეცით მათ, ესე ვთქვათ, გამარჯვებულების სერტიფიკატი. ნამდვილად არ ვფიქრობდი, რომ გამარჯვებული იქნებოდა ჩემი პროექტი და რო აღმოჩნდი ერთ-ერთ გამარჯვებულთა შორის, ძალიან ემოციური აღმოჩნდა ეს ჩემთვის. დიდი მადლობელი ვარ ორგანიზატორების პროექტის აი იდეებიდან ცვლილებებამდე და დიდი მადლობელი ვარ ასევე ავერსის, რადგან ავერსი ზრუნავს და ახალგაზრდებს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ვიფიქროთ, შევქმნათ და განვახორციელოთ ისეთი იდეები, რომელიც საზოგადოებას კეთილდღეობას მოუტანს. დღევანდელი ტრენინგიდან ძალიან ბევრი რამე გავიგეთ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ ამ ტრენინგმა მოგვცა საშუალება გავიაზროთ და ვიპოვოთ საკუთარი თავი ცხოვრებაში, მივიდეთ მიზნებამდე ნელი-ნელი ნაბიჯებით, მაგრამ არასოდეს არ დავიღიოთ უკან.